თავი მეორე. Ამრიგად, მოიშორეთ ყოველგვარი ბოროტება, ყოველგვარი მზაკრობა და პირფერობა, და შური და ყოველგვარი ავსიტყვაობა. Როგორც ახალშობილმა ყრმებმა, ინატრეთ სულიერი, სუფთარძე, რათა იმით გაიზარდოთ ხსნისათვის, რადგან იგემეთ, რომ კეთილია უფალი, რომელთანაც მიხვედით. Ცოცხალ ქვასთან, ადამიანებმა რომ დაიწუნეს, ღვთისგან კი რჩეული და ძვირფასია. Თქვენ წაშენდით ცოცხალი ქვებივით სულიერ სახლად, წმიდა სამღვდელოებად, რათა იესო ქრისტეს მეშვეობით შესწიროთ ღვთისთვის სასურველი სულიერი მსხვერპლები, ვინაიდან ნათქვამია წერილში. Აჰა, მე ვდებ სიონში ლოდს, ქვაკუთხეს, რჩეულს და ძვირფას, და მისი მორწმუნე არ შერცხვება. Ამიტომ თქვენთვის, მორწმუნეთათვის, ის ძვირფასია, ურწმუნოთათვის კი ლოდია, შენებლებისგან დაწუნებული, ის დაიდო ქვაკუთხედად, დაბრკოლების ლოდად და წაბურძიკების კლდედ, რაზედაც ბრკოლდებიან, რადგან ეურჩებიან სიტყვას და სწორედ ამისთვის არიან დადგენილნი. Თქვენ კი რჩეული მოდგმა ხართ, სამეფო სამღვდელოება, წმიდა ერი, წილხვედრი ხალხი, რათა გამოაცხადოთ მისი სათნოება, ვინც სიბნელიდან თავისი საკვირველი სინათლისკენ გამოგიხმოთ. Ოდესღაც ხალხი რომ არიყავით, ახლა კი ღვთის ხალხი ხართ. Ოდესღაც არა შეწყალებულნი, ახლა კი შეწყალებულნი. Საყვარელნო, შეგაგონებთ, როგორც ხიზნებსა და მწირებს, განეშორენით ხორციელ გულისთქმებს, რომლებიც თქვენი სულის წინააღმდეგ იბრძვიან. Კეთილად მოიქეცით წარმართთა შორის, რათა რაშიც გაძაგებენ, როგორც ბოროტ მოქმედებს, იმაში დაინახონ თქვენი კეთილი საქმეები და ადიდონ ღმერთი მონახულების დღეს. დაემორჩილეთ ყოველ ადამიანურ მართველობას უფლის გულისთვის. Იქნება ეს მეფე, როგორც უმაღლესი მართველი, თუ გამგებელი, მისგან წარმოგზავნილები ბოროტ მოქმედ და დასასჯელად და კეთილის მოქმედ და საქებრად. Რადგან ასეთია ნება ღვთისა, რათა კეთილის ქმნით დაადუმოთ უგუნურ ადამიანთა უმეცრება. Იცხოვრეთ როგორც თავისუფლებმა, ოღონდ ბოროტების საფარად თავისუფლებას ნუ გამოიყენებთ. Არამედ იცხოვრეთ როგორც ღვთის მონებმა. Ყველას პატივი მიაგეთ, გიყვარდეთ საძმო, ღვთისა გეშინოდეთ, მეფეს პატივი ეცით. მსახურნო, დაემორჩილეთ ბატონებს მთელი მოშიშებით, არამარტო კეთილებს და შემწყნარებლებს, არამედ უკუღმართთაც, რადგან მადლი ის არის, თუ ვინმე სინდისის გამო უსამართლოდ იტანჯება და ღვთის გულისათვის იტანს გასაჭირს, რადგან რასარგებელია, თუ დანაშაულისთვის ქცემენ და ითმენთ. მაგრამ თუ კეთილის ქმედებისთვის ითმენთ ტანჯვას, ეს არის მადლი ღვთის წინაშე, ვინაიდან ამისათვის ხართ კიდეც მოწოდებულნი. ქრისტეც ხომ ეტანჯა თქვენთვის და ნიმუშით დაგიტოვათ, რათა მის კვალს მიხვად. Რომელსაც არც ცოდვა ჩაუდენია და არც მზაკრობა დასცდენია მის ბაგეს, რომელსაც ლანძღავდნენ და ლანძღვით არ უპასუხებდა, იტანჯებოდა და არ იმუქრებოდა, არამედ მიენდო სიმართლით გამკითხველს, რომელმაც ჩვენი ცოდვები თვითონ აზიდა ძელზე თავისი სხეულით, რათა ცოდვისათვის მკვდრებმა სიმართლისთვის ვიცოცხლოთ. განკურნებული ხართ მისი ჭრილობებით, რადგან გზააბნეული ცხრებივით იყავით, მაგრამ ახლა დაუბრუნდით მწყემსსა და თქვენ სულთა ზედამხედველს.